საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. გამარჯობა. ჩვენი გაკვეთილის თემაა ბუნებრივი გადარჩევა. თქვენ იცნობთ მიკროევოლუციის სხვადასხვა მამოძრავებელ ფაქტორებს, როგორიცაა მუტაციური პროცესი, გენთა დრეიფი, გენთა ნაკადი, იზოლაცია და ბუნებრივი გადარჩევა. ეკრანზე ხედავთ საწყის პოპულაციას და იმ შედეგებს, რომელიც გამოიწვია ამ პოპულაციაზე სხვადასხვა ევოლუციური ფაქტორის ზემოქმედება. კერძოდ, გენთა დრეიფის შედეგად მკვეთრად შემცირდა პოპულაციაში ინდივიდების რიცხვი, რამაც რა თქმა უნდა შეცვალა ალელების სიხშირე. მუტაციური პროცესის შედეგად გაიზარდა ჰეტეროგენულობა მოცემულ პოპულაციაში. გენთა ნაკადი უზრუნველყოფს სხვა გენების შემოდინებას ამ პოპულაციაში, ხოლო იზოლაცია იზოლირებას უკეთებს პოპულაციებს, რაც ხელს უშლის მათ რეპროდუქციას, იმ შემთხვევაში ხდება მათ შორის თავისუფალი შეჯვარება, როდესაც ინდივიდები გადალახავენ ამ ზღუდეებს. მაგრამ ნებისმიერ ამ შემთხვევაში ხდება მხოლოდ და მხოლოდ მემკვიდრეობითი რაღაცა ინფორმაციის დაგროვება, ანუ მასალის შექმნა ბუნებრივი გადარჩევისთვის. არც იზოლაცია, არც მუტაციური პროცესი, არც გენთა ნაკადი არ განაპირობებს მიმართულ ევოლუციას. ერთადერთი ძალა, რომელიც განაპირობებს ევოლუციის მიმართულებას, ანუ წარმოადგენს ევოლუციის მიმართულ ფაქტორს, არის ბუნებრივი გადარჩევა. ბუნებრივ გადარჩევას განასხვავებენ სამ სახეს ბუნებრივი გადარჩევისას. ეს არის მასტაბილიზებელი, მამოძრავებელი და დიზრუპტული. როდესაც დარვინი საუბრობდა ბუნებრივ გადარჩევაზე, მას მხედველობაში ჰქონდა ამა თუ იმ ორგანიზმის რეპროდუქციული წარმატება. რაში მდგომარეობს ორგანიზმის რეპროდუქციული წარმატება? ანუ ორგანიზმმა უნდა დატოვოს შთამომავლობა. რა შეიძლება იყოს მიზეზი ამა თუ იმ ორგანიზმის რეპროდუქციული წარმატების? მაგალითად, ერთსა და იმავე მდელოზე სხვადასხვა ყვავილებს შეიძლება ჰქონდეთ სხვადასხვა რეპროდუქციული წარმატება. ეს იმაზეა დამოკიდებული, თუ ესა თუ ის მცენარე როგორ რამდენად ეფექტურად მიიზიდავს მწერს. თუ ყოველს აქვს ისეთი რაღაცა ნიშანთვისება, რომელიც ეფექტურად იზიდავს მწერს, მისი რეპროდუქციული წარმატება უფრო მაღალი იქნება სხვა ყვავილებთან შედარებით. თქვათ, კიბოები მდინარის ფსკერზე ასევე განსხვავდებიან რეპროდუქციული წარმატებით. ის, რომელიც უკეთესად მოიპოვებს საკვებს, უკეთესად ეგუება გარემოს, უფრო მეტ შთამომავლობას დატოვებს ვიდრე მეორე, ვისაც არ შეუძლია მსგავსი შეგუებლობების გამოვლენა. განვიხილოთ თითოეული ფორმა ბუნებრივი გადარჩევის. კერძოდ, დავიწყოთ მასტაბილიზებელი გადარჩევით. მასტაბილიზებელი გადარჩევა მოქმედებს გარემოს უცვლელ პირობებში და ხელს უწყობს უკვე არსებული ნიშანთვისებების შენარჩუნებას და შუალედური ფორმებიდან გადახრების გაცხრილვას. სწორედ მასტაბილიზებელი ფორმის ერთ-ერთი კლასიკური მაგალითია 20 საუკუნის დასაწყისში ინგლისში ქარიშხლის შედეგად დაღუპული ბეღურების მაგალითი. როდესაც ბეღურებს გაუზომეს ფრთების სიგრძე, აღმოჩნდა, რომ დაიღუპნენ მოკლე ფრთიანი და გრძელფრთიანი ბეღურები, ხოლო საშუალო ფრთიანები გადაურჩნენ ამ ქარიშხალს. შესაბამისად გაიცხივნენ ის ინდივიდები, რომელსაც ჰქონდათ გადახრები საშუალო ნორმიდან. მასტაბილიზებელი გადარჩევის მაგალითი არის აგრეთვე დღემდე არსებული ლურწამდე წყალმცენარეების ბევრი სახეობა, აგრეთვე ჰატერი, ქვეწარმავალი ჰატერია, რომელიც დღესაც არსებობს დედამიწაზე, მტევალფარფლიანი თევზი ლატიმერია და სხვა. მასტაბილიზებელი ფორმის შედეგად დღემდე არსებობს ერთიანი გენეტიკური მექანიზმი, აგრეთვე მიტოზი და მეიოზი ყველა ცოცხალ ორგანიზმში, ყველა ეუკარიოტულ ორგანიზმში მსგავსად მიმდინარეობს, ხერხემლიანების ჰემოგლობინის სტრუქტურა აგრეთვე მსგავსია და ეს ყველაფერი სწორედ გახლავთ მასტაბილიზებელი ბუნებრივი გადარჩევის მოქმედების შედეგი. თქვენ ეკრანზე ხედავთ გრაფიკს, რომელიც ასახავს მასტაბილიზებელ ბუნებრივ გადარჩევას. მოცემული არის პეპლების საწყისი პოპულაცია და შემდეგ ხედავთ, რომ
პოპულაციის ვარიაციის ფარგლები არის შევიწროებული. Ესე იგი, მართალია პოპულაციაში იყვნენ ინდივიდები, რომელსაც ჰქონდათ განსხვავებული ნიშნები შუალედური მდგომარეობიდან, მაგრამ ისინი გაიცხრილნენ მასტაბილიზებელი მოქმედების ბუნებრივი გადარჩევის შედეგად და შენარჩუნდნენ შუალედური ნიშანთვისების მქონე პეპლები. Ახლა განვიხილოთ მამოძრავებელი ბუნებრივი გადარჩევა. Იგი მოქმედებს გარემოს ცვალებად პირობებში და ხელს უწყობს შუალედური მნიშვნელობებიდან გადახრების შენარჩუნებას, ან შემცირების, ან გაზრდის მხარეს. მამოძრავებელი გადარჩევის კლასიკური მაგალითია ინდუსტრიული მელანიზმის მოვლენა დასავლეთ ევროპის ქვეყნებში. Როდესაც დასავლეთ ევროპის ქვეყნებში დაიწყო მრეწველობის განვითარება, ამან გამოიწვია თეთრი შეფერილობის მწერების პოპულაციების შეცვლა უფრო მუქი შეფერილობის მწერებით. Მაგალითად, ეს განვიხილოთ არყის ხის მზომელას კონკრეტულ მაგალითზე. Თქვენ ეკრანზე ხედავთ ამ პეპელას, რომელიც თავდაპირველად იყო უფრო მოთეთრო ფერის, და იგი ცხოვრობდა არყის ხის თეთრ ღეროზე, რადგან არყის ხე ამ დროს მღიერებით იყო დაფარული და შეფერილობა მისი ღეროსი იყო თეთრი და შესაბამისად ამ ფონზე პეპელა იყო შეუმჩნეველი. Მაგრამ შემდეგ მრეწველობის განვითარებასთან ერთად ჰაერი დაბინძურდა, ამან გამოიწვია ღიერების განადგურება. შესაბამისად არყის ხის ტოტები გამოქდა. გამოქებულ ფონზე თეთრი პეპელა კარგად შესამჩნევი აღმოჩნდა წერების ფრინველებისთვის. შესაბამისად, თუ კი მათ შორის იქნებოდა ისეთი პეპელა, რომელსაც ექნებოდა უფრო მუქი შეფერილობა, მას ექნებოდა გადარჩენის მეტი შანსი. Სწორედ მათ დაუდეს საფუძველი შემდგომ პოპულაციას, ანუ მოხდა პოპულაციის თანდათანობით გამოქება და თეთრი შეფერილობის პეპლების პოპულაცია შეცვალა მუქი შეფერილობის პეპლების პოპულაციამ. ახლა მიმდინარეობს უკუ პროცესი, რადგანაც უკვე დიდი ყურადღება ექცევა გარემოს სისუფთავეს, ნელ-ნელა ჰაერის სისუფთავის ხარისხი უკეთესი ხდება სამრეწველო ქალაქებში და ანუ ბუნებრივი გადარჩევა კვლავ უკვე მოქმედებს იმ პეპლების სასარგებლოდ, რომლებსაც ექნება უფრო ღია შეფერილობა. მამოძრავებელი ბუნებრივი გადარჩევის უამრავი სხვა მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ. მაგალითად, შხამ ქიმიკატებისაბი მდგრადობის განვითარება მავნე მწერებში. Ოდესაც ვიყენებთ რომელიღაც შხამ ქიმიკატს ამა თუ იმ წერის წინააღმდეგ, წერების პოპულაციაში აღმოჩნდება ისეთი ორგანიზმი, რომელიც უძლებს ამ შხამ ქიმიკატის ზემოქმედებას და ტოვებს შთამომავლობას. შესაბამისად, დროთა განმავლობაში აი ამ წერის შთამომავლებისგან მიიღება ახალი პოპულაცია, რომელიც მდგრადია ამ კონკრეტული შხამ ქიმიკატის მიმართ. მამოძრავებელი ბუნებრივი გადარჩევის შედეგი გახლავთ აგრეთვე ცხენის ევოლუცია 5-თითიანი კიდურიდან 1-თითიან კიდურამდე. ასევე პარაზიტულ ორგანიზმებში ამა თუ იმ ორგანოს გაქრობა და ასე შემდეგ. რასაკვირველია, მამოძრავებელი და მასტაბილიზებელი გადარჩევა არ მოქმედებს ერთმანეთისაგან დამოუკიდებლად. როდესაც მოხდება მამოძრავებელი გადარჩევა, ამის შემდეგ მუშაობას იწყებს მასტაბილიზებელი გადარჩევა, რომელიც ამყარებს იმ ნიშანთვისებებს, რომელიც წარმოიქმნა მამოძრავებელი გადარჩევის შედეგად. განარჩევენ ბუნებრივ გადარჩევის კიდევ ერთ სახეს, ეს არის დიზრუპტული გადარჩევა, რომელიც მოქმედებს გარემოს ცვალებად პირობებში და ამ შემთხვევაში ხელს უწყობს აგრეთვე შუალედური ფორმებიდან გადახრების შენარჩუნებას, ოღონდ ამ შემთხვევაში შენარჩუნდება ორი კიდურა ფორმა. ესე იგი, დიზრუპტული გადარჩევა ხელს უწყობს პოლიმორფიზმის ჩამოყალიბებას პოპულაციაში. მაგალითად, კამერუნში ცხოვრობს შავმუცელა მთიულა, რომლის პოპულაციაში ორი სახის მთიულები შეინიშნება. ერთ ნაწილს გააჩნია უფრო დიდი ზომის ნისკარტი, რომლის საშუალებითაც ის ამტვრევს მაგარ მარცვლებს და მიირთმევს, ხოლო მეორე, უფრო პატარა ზომის ნისკარტის მქონე მთიულები პატარა ზომის რბილი მარცვლებით იკვებებიან. აღმოჩნდა, რომ შუალედური ნისკარტის მქონე მთიულები გაიცხრილებიან არსებობისთვის ბრძოლაში, რადგან მათ უჭირთ საკვების მოპოვება.
ამგვარად დიზრუპტული გადარჩევის შედეგად თიულებში ჩამოყალიბდა ორი განსხვავებული ფენოტიპის მქონე ჯგუფი, თუმცა ისინი ერთმანეთს ეჯვარებიან და იძლევიან ნაყოფიერ შთამომავლობას. Darwini, აი ამ მასტაბილიზებელი და მამოძრავებელი გადარჩევის ფორმების გარდა განასხვავებდა აგრეთვე სქესობრივ გადარჩევას. Სქესობრივი გადარჩევა ხდება უკვე ერთი სახეობის ინდივიდებს შორის, როგორც წესი მამრ ინდივიდებს შორის და ემსახურება იმას, რომ მამრმა შექმნას საქორწინო წყვილი მდედრთან. Ასეთ ეს ზემოქმედება ხდება ორგვარად. Ერთ შემთხვევაში მდედრი არის პასიური და ორთაბრძოლა მიდის მამრებს შორის და ამ შემთხვევაში იმარჯვებს უფრო ძლიერი, ფიზიკურად უფრო ამტანი მამრი. ესე იგი, ასეთი გადარჩევა ხელშეუწყობს ფიზიკური ამტანობის გაზრდას მამრებში და შესაბამისად უკვე ძლიერი შთამომავლობის წარმოქმნას. ხოლო მეორე შემთხვევაში მდედრი არის აქტიური, ის ირჩევს მამრს. Ასეთ შემთხვევაში გადარჩევა მიდის იმ მიმართულებით, რომ მამრი იყოს უფრო დიდი ზომის, უფრო მკვეთრად შეფერილი და ასე შემდეგ. სქესობრივი გადარჩევის შედეგი გახლავთ სქესობრივი დიმორფიზმი. Ახლა შევეცადოთ შევასრულოთ ასეთი სავარჯიშო. Გვაქვს მოცემული კონკრეტული მაგალითები და უნდა მივუსადაგოთ ისინი ბუნებრივი გადარჩევის სხვადასხვა ფორმას. Მაგალითად, პირველი შხამ ქიმიკატებისადმი მდგრადობის განვითარება. Ეს გახლავთ მამოძრავებელი გადარჩევა. Გენეტიკური კოდის უნივერსალობა, საყოველთაოდ ცნობილია, რომ ყველა ცოცხალ ორგანიზმს დაწყებული ვირუსებიდან დამთავრებული ადამიანამდე ერთნაირი გენეტიკური კოდი გააჩნია. ანუ გენეტიკური კოდი უნივერსალურია და ის არ იცვლებოდა საუკუნეების განმავლობაში. Და ეს გახლავთ მასტაბილიზებელი ბუნებრივი გადარჩევის მოქმედების შედეგი. Პოპულაციის არსებობა რამოდენიმე ფენოტიპის სახით. Ეს გახლავთ დიზრუპტული ბუნებრივი გადარჩევის მოქმედების შედეგი, ჩვენ განვიხილეთ თიულების მაგალითი, ასევე შეიძლება მოვიყვანოთ მოლუსკების მაგალითი, როდესაც მოლუსკების პოპულაცია არსებობს რამდენიმე სხვადასხვა ფრად შეფერილი ნიჟარების მქონე მოლუსკების სახით. Პარაზიტ მცენარეებში ქლოროპლასტების გაქრობა. Ეს გახლავთ მამოძრავებელი ბუნებრივი გადარჩევის შედეგი, რადგანაც პარაზიტი მცენარეები საკვებს იღებენ უკვე მასპინძელი მცენარისგან, მათ აღარ ჭირდებოდათ ქლოროპლასტი, ანუ ისინი აღარ აწარმოებდნენ ფოტოსინთეზს, შესაბამისად მათ უჯრედში რედუქცია მოხდა ქლოროპლასტების. ამგვარად, დღეს ჩვენ განვიხილეთ ბუნებრივი გადარჩევის სხვადასხვა ფორმა. ბუნებრივი გადარჩევა წარმოადგენს ერთადერთ მიმართულ ევოლუციურ ფაქტორს, რომელიც მიმართავს ევოლუციას იმ მიმართულებით, რომ გადარჩნენ უკეთესად შეგუებული ორგანიზმები და მოხდეს სამყაროს განვითარება მარტივიდან რთულისკენ. ჩვენ განვიხილეთ რამოდენიმე სხვადასხვა ფორმა ბუნებრივი გადარჩევის. Ამით ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი დამთავრებულია. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.